Kurdoba binashi ukanono shekhtsebit chirenga sakme da saministro metsxriarxis reportioris Nodar Chachuas binashi momxtar paktan dakavshirebis sisxlis samartlis sakme 77 mukhlis mesame nazrit aghzra. Miukhedavot imisa rom Chachuas bindan araperi dakargula. Aghishruli mukhli 4-dan 7 tslande tavisqlebis akhvetas itvalisinebs. Journalist Nodar Chachuas saxshi tsukhel kvian sagamus usrobi pirebis sheichnen. Tsaskhorobel binashi dabrunebul Chachuas piradi nyutebi areuli dakhvta misi ganxadebit puli da zvirpasi nyutebi ara atsagebuli. Journalistma politsias tsukhelve mimarta da mimdinareobs gamozieba. Ქრიარხი ცოტა ხნის წინ იუწყებოდა რომ ნოდარ ჩაჩუას უცნობი პირები ტელევიზიიდან თანამშრომლების შესახებ პირადი ინფორმაციის გატანის მიზნით აშანტაჟებდნენ. ტელეკომპანია ინციდენტის გამოძიების თხოვნით საქართველოს მთავარ პროკურატურასაც მიმართა. პირველი ნახე იმის ფარდა და რაც საეჭვოდ მეჩვენა რომ იყო ჩამოგდებული და ტელეფონზე ან ვისაც ველაპარაკებოდი იმას უთხარი კიდევაც რომ ჩამოგდებულია. შემოვედი ეგრევე შემოვაღე ეს კარი ამ კარს ავკეთავ მე საერთოდ და ხედა პირველი აქ სიგნალი იყო და რაც მომხდა თვალში იყო ეს ფარდა თვითონ ჩამოვიდა აქ რომ რაღაცა ჩამოწოლილი იყო და ვიფიქრე რომ უცე მეგონა რომ ვიღაცა იწვა საერთოდ და გავაღე ეს რომ ავანთე შუქი და რომ დავინახე ჩამოგდებული ისა მივიხედე და აი ეს გადმოკრილია ყველაფერი აბსოლუტურად გადმოკრილია ციგნები ფურცლები არაფერ იქვე სადაც ის არის გადმოყრილი არის მეორე კარადის კომპიუტერის მაგიდის ისიც და იქიდო ფულიც ოღონ არ იყო ფული ჩამალულა თქვათ ისე იმაში ის თვითონ ბაბკა ზევითა იმაზე იდო და ის აგერ ქვევით ებდოდა ნახე და ფული ყველაფერი ის არის ორ წელს არ ნახევარი ამბინაში ცხოვრობდა ეგეთი ფაქტი ჯერ არ მინახე ახსოვდა რაქვი არის ოქროს რაღაცა ის იყო მაგრამ აქვე ამაშივე აი აფერი არ არის თვითონ ის წამებული ყველაფერი ესა რას უაი ანუ არც არის არაფერი სხვა არაფერი ისა ერთი სამი წელიწადი იქნება და პატრონი თვითონ ცხოვრობს საბერძნეთში გასაღები ზუსტად არ მახსოვს მეორე ქონდა და ნათესავს მიოცია გასაღები შემთხვევა თუ გასაღება თქვა და ახლა მოხდა თქვენ ახლა ცხოვრობთ და არა ესეთი რამე არასდროს არ იყო ჩვენებაში. ვფიქრობ, რომ ეს არის გაგზელება იმ მოხარის და შანტაჟის, რომელსაც ადგილი ქონდა ნოდარ ჩაჩუას მიმართ და რომელსაც მიმდინარეობს ავტრულია სისხლის სამართლის საქმე და მიმდინარეობს გამოძიება. ეს არის ფაქტურად პასუხი გამოძიების, კერ გამოიძია საქმე რეალურად იმ მოხარის და შანტაჟის, არამედ ამით ეს არის პასუხი ფაქტობრივად და ეს არის გაგზელება. ფაქტურად საგამოძიებო ქმედები მიმდინარეობდა მთელი ღამის განმავლობაში, აი დილას უკვე დავიკითხეთ ასე და შესაბამის დაწესებულებაში, შესაძლოა რაიონულ განყოფილებაში, სადაც მივეცით ჩვენება აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით. ჩვენს მიერ მიცემული ჩვენების შემდგომ ველოდებით და შესაბამის რეაგირება სამართლ დამცავი ორგანოებით. შემოგდა მეჩვენებათა მუხლის მესამე ნაწილი. ასევე ფინაში სადაც ეს ნაშრული ინციდენტი მოხდა, აღებულია ისიც ჩვენ ოფიცრების პრესლები და გადაგზავნილია ექსპერტიზას.